Bulgarici Shavi Zguis Auzis Kweqnebis Ekonomikuri Tanamshomlobis Asambleis Sxdoma Mimdinareobs Dges Is Oficialurad Gaixsna Sakartvelos Tsarmomadgeneli Organizatsiis Vitsepresidenta Daircies. Khalak Sofiashi Mimdinare Asambleis Sxdomas Chveni Korespondenti Nodar Chachuashukebs. Shavi Zguis Auzis Kweqnebis Ekonomikuri Tanamshomlobis 51 Generaluri Asambleis Sxdoma Bulgarici Sofiashi Dges Oficialurad Gaixsna Asambleis Pirvelsave Dges Aircies Vitsepresidentebi da Romdevno 6 Tvis Ganmavlobashi Babseks Eqoleba 5 Vitsepresidenti Kweqana Matchor Sakartvelo Am Tanamdevobaze 12 Ve Sakhmtsipom Khari Daujira David Saganelidzes Kandidaturas Romelits Babsekis Organizatsiashi Sakartvelos Delegatsiis Khemzvanelia Aseve Saparlamento Umravlesobasats Khemzvanelobs Ukve 6 Ve Kweqnis Vitsepresidentma Isaure საკუთარ ქვეყანაში ტურისტულ პოტენციალზე ასევე იმ რეფორმებზე რომელიც ტურიზმის განვითარების მიმართულებით ჩატარდა ასევე საუბარი შეეხო ქვეყნის ეკონომიკასაც ბაბსეკის ორგანიზაციის წევრი ქვეყანა ასევე რუსეთიც არის რომელსაც დღეს ვიცე-პრეზიდენტის არჩევნების პროცესში საქართველოსთან მიმართებაში წინააღმდეგი არ დაუფიქსირებია საინტერესოა ის რომ 6 თვის განმავლობაში უკვე ბაბსეკის თავმჯდომარე ქვეყანა იქნება საქართველო და შესაბამისად მომავალი გენერალური ასამბლეა მიიხსენება დეკემბერში უკვე გამართება თბილისში ალბათ საქართველომ პირველი უნდა გააკეთოს ის რომ დაანახოს ჩვენ სოფლიოს და პირველ რიგში პაპსეკის ქვეყნებს რომ საქართველო ეს ქვეყანა რომელიც მართლაც დემოკრატიული გზით მიიჯეს ამის ნათელი დადასტურება უნდა იყოს ის საპრეზიდენტო არჩევნები რომელიც ოქტომბრის ბოლოს იგეგმება 20 წელიწადზე შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაცია არსებობს ასე 20 წელიწადზე საპარლამენტო ასამბლეამ ორგანიზაციის აფსეკი საქართველო დიდი ხანია ჩართული ამ პროცესში მნიშვნელოვანია თურქეთი უკრაინა საბერძნეთი ბევრი სხვა ქვეყანა აქ ჩვენი მუდმივი პარტნიორები არიან აქ ხდება ურთიერთობები სომხეთს და აზერბაიჯანს შორისაც კი ნაკლები არის დაძაბულობა და ბუნებრივია რუსეთის დელეგაციაც ამ სტრუქტურაში საქართველოს საწინააღმდეგო განსაკუთრებული ქმედებებით არ გამოირჩევა 51 ასამბლეის სხდომა ბულგარეთის პრეზიდენტმა გახსნა რომელიც 6 თვის განმავლობაში ხელმძღვანელობდა პაპსეკის ორგანიზაციას მან ისაუბრა იმ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმებზე რომელიც 6 თვის განმავლობაში განხორციელდა ასევე ისაუბრა იმ რეფორმებზე და მიღწევებზე რომელიც ამ ორგანიზაციას ბულგარეთის თავმჯდომარეობის პერიოდში ჰქონდა საქართველოს შავი ზღვის რეგიონში ახალი სტანდარტები დაამკვიდრა თანამედროვეობის რეფორმების და გამჭვირვალობის კუთხე რასველით ჩვენ საქართველოსგან როგორც თავმჯდომარე ქვეყნისგან იგივეს რაც თქვენ უკვე აჩვენეთ მსოფლიოს ეს არის ეფექტური და მოტივირებული მუშაობა ჩვენ პოლიტიკოსებს გვაქვს კრეატიული და საინტერესო გამოსვლები მაგრამ სიტყვები უნდა ვაქციოთ რეზულტატად ისთვისაც საჭიროა ეფექტური მუშაობა ჩვენ უნდა ვიყოთ მოკავშირეები რეგიონში და დავხოცოთ საერთო შავი ზღვის ქვეყნების თანამშრომლობის სტრატეგია ოცელია ეს ორგანიზაცია არსებობს და უდავოა რომ მან ბევრი რამ შეძინა შავი ზღვის გარშემო მდებარე ქვეყნების ეკონომიკურ განვითარებას. პაპსეკის 51 გენერალური ასამბლეის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მთავარი მოვლენა უკვე ხვალ გამართება ხვალ ბულგარეთში სოფიაში საქართველოს ოფიციალურად გადაიბარებს შავი ზღვის ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობის ასამბლეის პრეზიდენტობის თავმჯდომარე ქვეყნის მოვალეობას და მომდევნო 6 თვის განმავლობაში სწორედ საქართველოს იქნება აღნიშნული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და მომდევნო ასამბლეის სხდომა უკვე 52 ასამბლეის სხდომა დეკემბერში საქართველოში გამართება.